გაუმარჯობა. სამსახურის თაობაზე გირეკავთ. გამოცდილება კონკრეტულად ამ სფეროში გაინტერესებთ თუ ზოგადად? კონკრეტულად ამ სფეროში გამოცდილება არ მაქვს და ზოგადად პოპკორნის რეალიზებას ვახდენდი. არა, მცირე პარტიებით. დიახ. და თვითონ ჭურჭელი გაინტერესებთ? მუყაო. დიახ, მუყაო. კი? და ანაზღაურება რამდენი მექნება? არა, მაწყობს, არ მე არ ყოფილვარ. ალო, მაწყობს, ალო, ალო, ალო. ო, კარგი რა. რაო თეკლა რაო? რა გჭირს ლაშა? ისევ იმ პროფესორს ხომ არ დარჩა რამე ხსნარი? არა თეკლა, არა. ეს შევამოწმე და ნამდვილად საპარსი ქაფია. მომისმინე, დღეს დილიდან გისმენ შენ და უკვე 73 თვი სამსახურის თაობაზე გირეკავთო. ხო. და აქ რო დაიწყო შენ მუშაობა ოპერატორად? გამარჯობა, სამსახურის თაობაზე გირეკავთ. 64. დიახ. და რა მაინტერესებს, იცით, მე რა მევალება, ანუ მე რა უნდა გავაკეთო? დიახ, დიახ. აჰა. დიახ. ეს ყველაფერი მე მევალება? დიახ. ჯერ არ დაგიმთავრებიათ? დიახ. ეს მე მეხება? კარგით, უკაცრავად ნომერი შემეშავა ალბათ. თეკლა, აქ გადახაზულები რაც არის ყველგან დარეკე უკვე? კი. აბა შენ სამსახური ნამდვილად უნდა დაიწყო, თორე ტელეფონზე იმხელა გადასახადი მოვა, რომ მარტო ჩემი ხელფასი არ ეყოფა ამას. გამარჯობა, სამსახურის თაობაზე ვრეკავ. 65. დიახ. დიახ. განათლება უმაღლესი. დიახ. გასაუბრებაზე? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ჩაიწერეთ თეკლა ერისთავი. დიახ, ნერსეს გოგო ვარ. არა, კარგით, გადავიფიქრე, ნახვამდის, დავიღალე რა. აი, თუ პატრონი არა გყავს, მოკლედ ვერსად რა, ვერსად ვერ მოეწყობი. თეკლა? ხო. რა. აი აქ მენეჯერის ვაკანსია არის ძალიან დიდი ანაზღაურებით და დარეკე, აბა დარეკე, მიდი. მე რატო ვერ ნახე? კუთხეში ეწერა და. გამარჯობა, სამსახურის თაობაზე გირეკავთ. 66. მამა, შენ ხარ? არა, არაფერი, ხო კარგად არის მეთქი. ხო არა, კი დაგელაპარაკე, მაგრამ ცოტა დაგელაპარაკე და ნახვამდის. ნუ ლაშა, რა ხუმრობაა ეხლა ეს? რა ნერსე მამიკო. კარგი. ისე, თეკლა, რა სახელია ეს ნერსე? ჰა? ხო, ერთი წუთით რა ლაშა. ეტყობა ბავშვობაში რაღაცა დააშავა და ამით დასაჯეს. ნერსე, ნერს. მოშე ბავშვობაში რას ეძახდნენ მოფერებით? ნერსიკო? ნერსუკია? ნერსუკელა? ხო, ლაშა, ერთი წუთით. შენი სანდაზა იცი? რარსეო და ნერსეო. ხო, ლაშა, ერთი წუთით მომასმენინე რა და ფანქარი გეხვეწები მომიტანე რა. მისამართი უნდა ჩავიწერო, მიდი. რა ხდება რა ფანქარი? რაღაც ის არის, მიუზიკლს დგამენ და მომღერლების ქასთინგია. რას ლაპარაკობ? მომღერლების ქასთინგია და რა მიუზიკლიაო რაო? ხო, არ ვიცი, მაგრამ იქნებ აქ მაინც გამიმართლოს. ხო, მე თან მღეროდი ბავშვობაში და აა. აჰა. ხო. ხო. აჰა, უნდა წავიდე და გავარკვიო კონკურსის პირობები. დღე როდის შენ ბავშვობაში? ხო. მომისმინე თეკლა, რა ვიფიქრე, იცი? ეხლა ესეც რომ ნერსე ბატონის მოწყობილი რო იყოს ეს კასტინგი? არა ლაშა, არა. რომ ეთქვათ რომ მუსიკალური ხელმძღვანელი ლიზა ბაგრატიონიაო, ხო მეც ეგრე ვიფიქრებდი, მაგრამ დათო გომართელიაო და. ხო, ეგეც არის კი. კარგი მაშინ წავედი მე გავიპასავ. ხო. შეხვედრა მაქვს დღეს და. ლაშა. საქმიანი, თეკლა, ახალი სამსახურის თაობაზე უნდა შევხვდე და. ხო, და ლაშა რას ფიქრობ, აგიყვანენ? ნუ თუ არ ამიყვანენ, ვეტყვი რომ ნერსე ბატონის ახლობელი ვარ თქო და. ხო. ხო. როგორ ხარ ბაბუ? კარგად, როგორ ხარ? ბაბუ, რა უნდა კითხო? გუშინ რაღაცას მიყვებოდი შენ მე და ჩამეძინა გაიგე და აღარ მახსოვს რას მეუბნებოდი ერთი ადამიანი. რას გეუბნებოდი ბაბუ და მიადგა ირმისა ცხრათავიან ბაღბაღდევს. რა ბაღბაღდევს, რა ირმისა ბაბუ, კარგი რა მოგივიდა ბავშვი ხო არა ვარ? მეთქი რამე სერიოზულს მეუბნები, რა დროს ჩემი ზღაპრებია რა ირმისა რა. ხო და ზღაპრები თუ რა დროსია ბაბუ? ცოლი უნდა მოიყვანო. რა ცოლი? ცოლი. ვინ? ცოლი, ცოლი. ვინ ცოლი? იმ ცოლი, ცოლი უნდა მოიყვანო. ა, ცოლი? ხო, ცოლი, ვერ გავიგე. ხო, ვერ გაიგე? ამხელა კაცი ხარ, დაყრუდი და ვერ გაიგე? ხო და დავყრუდი, ბაბუ, დავყრუდი, აღარ მესმის და რაღა დროს ჩემი ცოლია, ბაბუ. ხო, ეხლა შენი და სვეტას დროა, მიდი, ბაბუ. კარგი რა, კარგი რა. გამარჯობა, გამარჯობა. ვინ მოგაწმენს, როგორ ბრძანდები გუგა, როგორ ახარ? სოსო როგორ არის? სოსო რა შვება? სოსო წავიდა. რას ლაპარაკობ? სოსო წავიდა? წავიდა. აი, გუგა ხედავ, პერსონაჟიც კი მიხვდა რომ უნდა გაცოლო და ნაწარმოებს, ხედავ? აი მე. მორჩა. რა მორჩა, კაცი? ანგარიშა რა. უკვე საბოლოოდ დავანებე სოსოს წერას თავი. საბოლოოდ შენ წერას დაანებე თავი მაშინ. ეხლა გუგა თუ კიდე მაგას იტყვი, უნდა თქვა რომ ეხლა საბოლოოდ დავანებე წერას თავი, ოღონდ მართალაო. მერე რომ ეტყვი რომ კიდე საბოლოოდ დავანებე, მერე უნდა თქვა ეხლა საბოლოოდ დავანებე წერას თავი, ოღონდ მართლა დედას გეფიცებიო, აი ეგრე უნდა ეთქვა, აი ეგრე. მერე კიდე რაღაც ვარიანტები არის, მერე გეტყვი რა. ხო, გუგა, მოგვედი? ა გუგა. მოდი აბა. ჭადრაკი გავაგრძელოთ. ვა. ისე ჭადრაკი უნდა ითამაშოთ გუგა, ისა წერას ხო დაანებე თავი და ჭადრაკსაც თუ დაანებებ თავს, ჭადრაკის თამაშ მშვენიერი ბიჭი დადგება შენ რა ვიცი. ბატონო გუგა, არა ეხლა არ მცალია მე შემოქმედებითი პაუზა მაქვს ეხლა აღებული და ჭადრაკს ვერ გეთამაშებით, აგერ სამსახურს ვეძებ განცხადებებიან გაზეთში და აა ისა შემოქმედებითი პაუზა გაქვს? შემოქმედებითი პაუზა. რა მაი პაუზას ხო არ ჯობია რომ დაასტოპო, ჰა? ჰა? აჰა, მეთქი რატო დააგვიანდა კი ვიფიქრე კაცო, არა. მაინც მოდი ნუცა, აქ ახარ თუმცა, რა, ხო ეს ისე. ლექსი ექსტრა ჩემგან ხო თხზავ ხოლმე, ხო. როგორ ხარ? აბა როგორ იქნება? როგორ იქნება? წერას თავი დაანება, კაცი სამსახურს ეძებს, როგორ იქნება? ხო, ვიცი. ისე მეც ვაპირებ სამსახურის დაწყებას. ხო, როგორ ბაბუ? ის მინდა რა ქვია, მოადგილე მინდა რომ ვიყო. მოადგილე? როგორ? აი, გუგა სადაც დაიწყებს მუშაობას, იმის მოადგილე. კარგი. აჰა, გვჭირდება მოლარე ოპერატორიო. აი, შენ მოლარე იყავ და მე ოპერატორი ვიქნები. აბა ეხლა ვნახოთ რა ვაკანსიებია. ნახოთ, ნახოთ. რაღაცა გადაცემა მახსოვს ესეთი. ნე. რა უცნაური ლოსიონია, საერთოდ არ ამწვია. ნიკა, აბა, შენ ებურად, როგორც იცი ხოლმე? ნე. რა გჭირს ნიკა? აღარა ვარ შენი ფუმფულა ბიძია? კარგი რა ბიძია რა, არ ვარ თამაშის და ტყაპუნის ხასიათი. მოიცა, რატო? ეს რეკორდი ვერ მოხსენი? ხო. ეს რძეც არ დაგილევია, ნიკა. აბა? ლაშა ბიძია, მოდი დაჯექი. რა ხდება, ნიკა? კაცურად უნდა დაგელაპარაკო. რა ვერ გავიგე რაღაცა. ჩემო ლაშა ბიძია და ჩემო უფროსო ძმაო. დახმარება მჭირდება. რა დახმარება? მე ჩემი კლასელი გოგო. ჰა. ჩემი კლასელი გოგო გვანცა მომწონს. აჰა. გვანცა. გვანცა რომელია? ეგ ისა, ფიზკულტურაზე პირველი რომ დგას. პირველ. მოიცა, გვანცა რო კი, მაგრამ ბიჭები ხო გვიანიზნდებიან. აჰა. კი. ხო და, კარგი, გავიგე, მაგრამ მე რაში უნდა დაგეხმარო? დირექტორმა მითხრა სხვა სკოლაში უნდა გადახვიდეო. და რა? კარგი, ახლა არ დაიწყო რატო, რა დააშავე, რა გატეხე. კარგი, არ დავიწყებ. მოკლედ, იქნებ სკოლაში მოხვიდე და დირექტორს დაელაპარაკო. აჰა. და გვანცა მიცის შენ რომ კი. აჰა, უთხარი. ესე იგი. არა, მაგრამ იმ დღეს მათემატიკის საკონტროლო გადავაწერინე. აჰა. ნუ ესე იგი მოგწონს. ხო, მოგწონს. თან ხო იცი, სხვებისავით კი არა ვარ, ხან ერთი გოგო რომ მოსწონს და ხან მეორე. 4 და 5 შეყვარებული რომ მყავთ. ხო, კარგი. ხო. ხო, ნუ გასაგებია ყველაფერი, გავიგე, შენ არ ინერვიულო ნიკა. ხვალვე მოვალ და დირექტორს დაველაპარაკები. ხვალ შეიძლება გვიანი იყოს. მოიცა, აბა დღეს? დღეს აბა ნიკა რანაირად არ შემიძლია ახალი სამსახურის თაობაზე მაქვს შეხვედრა და რო არ წავიდე არაფრით. აი თეკლა გამოყვება დღესვე. თეკლა ვერ გაყვება ვერავის. გავარკვიე ლაშა კონკურსის პირობები და დუეტი ჭირდებათ და ახლა პარტნიორს ვეძებ. თეკლა, შენ ეძებ პარტნიორს და ბავშვს აგერ ნაპოვნი ყავს და ნუ დავაკარგინებთ. ეხლა უსმინე შენ რა ხდება. ესე იგი, მშენებელი არ გინდა, მშენებელი შენ არ გინდა, მლესავი არ გინდა, ღებავი არ გინდა, მეხანძრე არ გინდა. აჰა, აქ რა არის, რა ქვია იმას, მენეჯერი იმათ არ უნდიხარ, ხო? ახლოდან ნუ კითხულობ გაზეთს ბაბუ, თვალები გეტკინება. აჰა, კარგი. ო, ეხლა კიდე დავკარგე სად ვიყავი რა არის კაცო. თითი უნდა მიაყოლო კითხვას. და აღარ დაკარგა. გუგა, ახალი ჩუსტები იყიდე? საიდან იცი? ხო რა, შენ რო დადიხარ სხვანაირი ხმა ჩამოდის ჩემთან. ვა, აი გუგა, აი აქ დარეკე, ბაბუ და არა, შენ არა. პატას ვეუბნები. რა არის? არა, გუგაო და მეთქი რა, აბა რა ხდება? პატა, შენ აი აქ უნდა დარეკვა, გეგე? აბა სად რა? ვეუბნები. დარეკე, ნახე ერთი კარგი გოგო ჩანს. ნატო 25. რა ნატო 25? კარგი რა ბაბუ, კარგი. ხო გთხოვე ბაბუ, რომ ცოლზე აღარ დამელაპარაკო მეთქი საერთოდ. მოდი შევთანხმდეთ. ცოლის მოყვანაზე აღარ დამელაპარაკო, გთხოვ. კარგი? ხო. კარგი, მადლობა. კი ბატონო. აა, აღარ შემიძლია რა. სად არის? ჩემი ტელეფონი. ბაბუ ტელეფონი ხო არ გინახია ჩემი? ცოლი მოიყვანე ბაბუ რა. ვაიმე კარგი ბაბუ, ამ წუთას არ გითხარი ცოლზე აღარ დამელაპარაკო მეთქი რა გჭირს რა მოგივიდა ბაბუ რა რა მითხარი დამავიწყდა. უნდა გამიწყდა ჩაიწერე ხოლმე რა მერე. ჩავიწერ მაგრამ ცოლი მოიყვანე. ვაიმე ბაბუ, კარგი ბაბუ რა გჭირს მართლა. თეკლა, ნიკას სკოლაში უნდა გაყოლა, რაღაცა პრობლემები აქვს დირექტორთან და მე ვერ მივყვები და ამას კიდე არ უნდა სხვა სკოლაში გადასვლა, ხო ხვდები ახლა რა? ხო, ნიკა, რა ვიცი. ყველანაირად ვეცდები, მაგრამ ვერ შეგპირდები. მამა შენს რო უთხრა ნიკა? არ მინდა მამამ გაიგოს. მითხრა თუ კარგად მოიქცევი ველოსიპედს გიყიდიო და სიყვარულს კარგავ და არ მინდა ველოსიპედს დავკარგო. გამარჯობა. გამარჯობა. უკაცრავად, ბატონო პროფესორო, ერთი წუთით თუ შეიძლება. ანუ არ შევიდე ჯერ? ხო, სულ ერთი წუთით შეგაყოვნებთ. დიახ. ნიკა, დირექტორს არ ჯობია პროფესორი რო დაელაპარაკოს. ეხლა სად პროფესორი რო დაელაპარაკება, სად მე ან თეკლა, ჰა? წავედი. ბატონო პროფესორო, ჩვენ ეხლა პრობლემა გვაქვს ერთი. პრობლემა გვაქვს. ვის და ვის? ჩვენ. ხო. ნუ კონკრეტულად ნიკას ამ შემთხვევაში. სკოლაში აქვს რაღაც პრობლემა და დირექტორთან უნდა რომ გავყვეთ და მე ვერ ვახერხებ წაყოლას, ვერც თეკლა, არა და ძალიან აუცილებელია რომ წავიდეთ და იქნებ თქვენ გაყვეთ, ჰა? დიდი სიამოვნებით დავეხმარებოდი ნიკას, მაგრამ ლაბორატორიაში რო ვარ წასასვლელი. ექსპერიმენტი გვაქვს გაშვებული და თუ მალე დაიწყება კონდენსაცია, მაშინ აუცილებლად მივალ. აჰა, ხო. მალე დაიწყება ეგ ის კონდენსაცია. ხო, არ ვიცი, აბა სამი თვეა ველოდებით რა. წესი დღე-დღეზე უნდა დაიწყოს და ეს დღე-დღეზე თუ დღეს იქნა, მაშინ აუცილებლად მივალ. აჰა. კი ბატონო. კარგით. კარგით. უკაცრავად. კი, კი. ხო, რა ვიცი. არა, გუშინ რაღაც სითხე დავტოვე აბაზანაში და შემთხვევით ვინმე სხვა არ გამოგიყენებიათ. წადით თქვენ და მოვალ მე. აი ისა. რო გამოგვეყენებინა, რა იქნებოდა? აი არ ვიცი, მეც მაინტერესებს. აუ. არა, არ გამოგვიყენებია. ბიძია. კარგი, შევალ მაშინ. კი. ბიძია, ხედავ? ხო. თეკლა ხედავ? ხო. ჩემი და გვანცას ბედი კონდენსაციაზეა დამოკიდებული. ვა, გუგა? რა კარგი სამსახური გიშოვნია, ჰა? ჭადრაკის თამაშობანი და რამე არა? ხო. კარგია, რა გინდა, კარგია, მშვენიერია კაცი. თან გეტყობა იცი ეგ საქმე, თორე აი ძალიანაც არ აგებ, ხო იცი? შენა გუგა? კოტე-ბაბუს ოფიცრები აღარ აჰყავს. შენ მაგ მაიმუნობაზე ფიქრს. ეხლა არ დამიწყო ცოლი და არ მინდა ბაბუ, არ მინდა ცოლი, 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 ცოლი. ყოველდღე ცოლის მოყვანა შეიძლება კაცო, ნუ გადამრიე, ნუ გამაგიჟე რა. ვა, გუგა, მომხედე. შენ ეხლა ხო ბაბუს ეს ხელი მოუგე და დიდუბეში რაც კი სოსოებია ყველას მოგიყვან თავისი ბიოგრაფიით, გაიგე? ხო. ისა, ბაბუ, რა უნდა გითხრა, იცი? გუგამ რო ეხლა ეს ხელი მოგიგოს შენ, მაძლევ პირობას, რო ცოლზე არასდროს აღარ დამელაპარაკები? კი, შევთანხმდეთ. კარგი, კარგი, შევთანხმდეთ. კი, კარგი. მაგრამ მე ვერავინ ვერ მომიგებს. აჰა. ერთხელ მომიგეს მხოლოდ, რომ ძილის წამალი დამალევინეს და კარგი, გასაგებია. აჰა. მიდი აბა გუგა ერთი შენ იცი. რაო ძილის წამალიო? აბა ეხლა რას ითამაშებთ კოტე-ბაბუ? აუ, ხო, მაგარი ხარ, მაგარი ხარ. აჰა. აბა ეხლა რას იდავთ კოტე-ბაბუ? ო, ყოჩაღ, ყოჩაღ. რა არის გუგა, მოიგე უკვე? არა, არა, წააგო, წააგო. მოვიგე კი არ მხედარი დავკარგე. არა უშავს, კაი, ბაბუ ეს გუგას ტაქტიკაა ეგეთი. ოჰო. აი კი ბატონო. უი, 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 უი. ხუთი. უი, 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 15. ეს 15. კოტე ბაბუ, ისა. წეღან რომ მითხარი წყალი მომიტანე, აი მოგიტანე. არ მithქვამს წყალი მე მომიტანე. კაი, გუგა, ამ წუთას არ მითხრა რომ წყალი მომიტანეო? არა. უყურე ეხლა რა, მე მგონი ეს ამაზე მოხუცია რა შეხედე. ბაბუ, ხო, ისა გამომართო წყალი დალი. თქვენი სვლაა კოტე ბაბუ. კი ბატონო, კი ბატონო. ისა ბაბუ, დალიე წყალი. აბა ეხლა რას ითამაშებთ კოტე ბაბუ? აი, ამას ითამაშებ, აი. კოტე ბაბუ, დალიე წყალი რა გეხვეწები რა მოგივიდა მით. ეგეც ოფიცერი. აჰა, ესეც. ბაბუ, დალიე წყალი კოტე ბაბუ. ისე თქვენი სვლაა. კარგი გუგა რა მოგივიდა შენ კიდე ცოტა ნელ-ნელა ითამაშე დააცადე კაცს წყლის დალევა კაცო. იცი როგორ გონებას როგორ ხსნის ცივი წყალი ნეტა იცოდე მაგრად ახსნის. მართლა? ხო. აი. მართლა რა იყო რა მოგივიდა კაცო. ქიშ წააგე. წააგე პაატა შენც წააგე და მოგიწევს ცოლის მოყვანა. ახლიდან, აბა. კარგი რა გუგა რა, კარგი რა მოგივიდა. აგებ, აგებ, ცოტა დრო მაინც გაწელე რა კაცო. რა ხდება? გამარჯობათ. ჭადრაკს თამაშობთ? გილოცავთ მოგებას, კოტე ბაბუა. ხო. რა ხდება? ესეც რო არ ეშვება. ესეც რო არ ეშვება, მეც ნერვები მეშლება. ეს ისე ლექსი ექსპრომტად ჩემგან ხო თხაზავ ხოლმე. ხო, საერთოდ ლექსებს ხო. პატა. რაღაც უნდა გთხოვო რა. რაღაც უნდა მთხოვო, მე რა გითხრა, ხო, ლექსი რა, ლექსი. ვიცი რომ თხზავ ხოლმე, ხო, ექსპრომტად, ხო. კარგი, გისმენ, კარგი. ნიკას სკოლაში აქვს პრობლემები. აჰა, ნიკას აქვს პრობლემები? კარგი, ერთი წუთი დამამთავრებინე, რაღაცის თქმა მინდა, პატარა და ბოლოში რა კარგად ქონა მოფიქრებული გემები, როგორ ჯდებოდა ისი, ხო, მაგრამ არა უშავს, კარგი, გისმენ, მიდი. ხო და ნიკას სკოლაში პრობლემები აქვს მეთქი. ხო და 4 საათზე უნდა 4 საათზე არის შეხვედრა დირექტორთან და მე ვერ მივდივარ ვერც თეკლა და იქნებ შენ წახვიდი და შეხვდე დირექტორს. ჩვენც მაგივრად. კარგი, რა მინდა რა სკოლაში, რა მინდა ეხლა მე სკოლაში კაცო. გუგა, სად არის ახლა ის გაზეთი ნატო 25 რო წერია? ნატო 25. ნატო 25. კარგი, ლაშა, კარგი, 4 საათზე მივალ სკოლაში, კარგი. მართლა? პატა, ძალიან დიდი მადლობა. ვაიმე, რა იყო კაცო, რა მოგივიდა? არ ვიცი, რაღაცა ხსნარი დატოვა ისე ფიზიკოსმა. ჩვენთან და რო წავისვი. შიგა და შიგ მეწვის ხოლმე ლოყები. არა უშავს. ხო. ვაიმე, რა იყო? კარგი, კარგი. ვაიმე. ვა, რა იყო კაცო ეს? შენი ბრალია გუგა ყველაფერი, შენი ბრალია ყველაფერი რა. რა ინებ, მშვენიერი სახელი არის ნატო 25. ნატო 25, მერე მოიყვანე ცოლად და დაუნძახე ხოლმე ნატო 25 ბავშვები გამოიყვანე. ნატო 25 კარები დაკეტე. ნატო 25 ყავა. ნატო 25 სარიშკა მომიტანე. ნატო 25 კი არა, მომისმინე ერთი წუთი შენ ეხლა. მიხედე ხო, თეკლა? გამარჯობა. როგორ ხარ თეკლა? კარგად, კოტე ბაბუა, გამარჯობა. გამარჯობა. უკაცრავად, გუგა რაღაც უნდა გთხოვო. რა? რა და? პატა, პატა, ნახე, მოდი, პატა, ნახე. მაღალი გოგო ყოფილა ცისფერი თვალებით, უმაღლესში დამთავ 25. ისა თეკლა, ეხლა გავიგე გუგას რო უთხარი და თუ რამეში დახმარება გინდა მეც აქ ვარ და რა ვიცი დაგეხმარებ თუ გინდა. გუგა, შენ ხო კარგად მღერი? მე ისე რა იყო? მოკლედ რაღაც კონკურსია მიუზიკლისთვის უნდათ წვილები და ვიფიქრე ერთად ხომ არ გავსულიყავით თქვენ. პატა, დღესვე შეგიძლია შეხვდე ბაბუ, დღესვე შეგიძლია შეხვდე სამსახური ყოფილა, კარგი, ნატო კარგი, გავიგე ბაბუ, ჩუმად იყავ ერთი წუთი, კარგი, რა მოგივიდა. ისა თეკლა, შენ ხო არ დაგავიწყდა მე როგორ love me? ერთი წუთით პატარა, ერთი წუთით. თან გუგა, შენთვისაც ერთი წუთით პატა. ბოდიში. თან შენთვისაც კარგი იქნება. მერე თუ აგვიყვანენ პოპულარული გახდები და თუ პოპულარული გახდები, მერე იმ შენ დიდუბელ სოსოსაც დაგივეჭდავენ. ისე მართალი ხარ. ხო. რა მაგარია მეც გიტარას ავიღებ სახლიდან და წავიდეთ ვირეპეტიციო. რა ვიცი, იქნება რაღაცაში ან აკომპანიმენტი, ან რაღაცა, რა ვიცი თეკლა, ჰა? არა, პატა, არ მინდა, მადლობ. მადლობ, თან შენ ნატო 25 გელოდება და. თეკლა, მაინც რა მიდი რა გეხვეწები. Love me tender, love me true. კარგი. კარგი, არ გინდა, ხო? კარგი, კი ბატონო, ნახოთ, ნახოთ. ბაბუ, წავედი ეხლა მე. საქმე მაქვს რაღაცა, მაგრამ ლაშამ რომ მთხოვა სკოლაში მიდიო ნიკასთან. ბაბუ, ისა რა ქვია? შენ ხო გინდა რომ ცოლი მოვიყვანო? კი ბაბუ, კი. წახვალ ნიკასთან 4 საათზე სკოლაში? ხო და მე კიდე მანამდე წავალ პოპულარული გავხდები და მერე ცოლს მოვიყვან, კარგი? კი ბაბუ. კი კარგი, კარგი ბაბუ, კარგი. მადლობა ბაბუ, კარგი, წავედი აბა დროებით, მიდი, კარგი. წავალ კი სკოლაში. ნეტე ჩემს შვილებსა და შვილიშვილებს მოვესწრებოდე კაცო. ჰა? გუგა, გავაგრძელოთ ეხლა თავი დავიმღეროთ და ცოტა ყურადღებით უკვე. ხო, წავიდა. არ მინდა გუგა ეს. არ ხო, მიდი. წავიდა. გაჩუქებ ცას და ლამაზ ღამეს. ლამაზ ღამეს. გუგა, ლამაზ ღამეს, ღამე წარმოიდგინე ცოტა გაწერ რაღაცა რა ვიცი, გაჭირვე. გავაგრძელოთ. მე მუდამ შენი ვიქნები. მუდამ შენი ვიქნები. გავწელე, გავწელე. სხვასთან გელოდები. ოცნები სხვასთან გელოდები. თეკლა, ეს ოცნები სხვასთან გელოდები რას ნიშნავს? ვაიმე, კარგი გუგა, არ ვიცი, სიმღერაა, რა ვიცი. აა. ხო, გავაგრძელოთ. ხო, გავაგრძელოთ. ოცნების სხვიდან. ოცნები სხვასთან გელოდები. ოცნები სხვასთან. აუ, თეკლა, ეს ოცნების სხვა რაღაცა არ მომწონს. ვაიმე, კარგი გუგა, ჯერ ვიმღეროთ და მერე ვიმსჯელოთ. ხო, თან ეხლა ხო იცი რა მომენტია, მერე ვარსკვლავებთან და შენი შესვლა მერე ო ხო, ეფექტი, გახსოვს, ო ოცნები სხვასთან გელოდები. So so. So so რა არის გუგა? სოსო რა, სოსო, დიდუბელი, სოსო. ეფექტი. ეფექტი ხო გვინდა, ეფექტი. სოსო, კარგი რა. ეფექტური დასასრული გვინდა ჩვენ ეხლა. მე საერთოდ შევცვლიდი ამ სიმღერის დასასრულს და არ მომწონს. კარგი, შენი დიდუბელი სოსო რო ვინმე შეეცვალა, მოგეწონებოდა, არა? ნეტა მართლა შეეცვალა ვინმეს და ეგრე მაინც დაებეჭდა. გუგა, მე მგონი ტექსტში კი არ არის პრობლემა, რაღაც მე მგონი აი გიტარაა ასაწყობი, ნახე აბა. ჩვენე. ხო. მიდი ერთი მი მომეცი მი. ვა, რა მაგარი მი აქვს ხედავ? გამარჯობა თეკლა. ხო. ლაშა სახლშია, ლაშა? არა, არ არის. ისა რა ქვია, ბავში ნიკა? არა, არა. და ისა რა ქვია თეკლა, აი მაცი ვარი. ხო, კარგი, პატა, შემოდი, ოღონდ მეც ადიმეობთ და ვრეპეტიციობთ, არ შეგვიშალო ხელი. არა, რა ხელი უნდა შეგვიშალო, რას ლაპარაკობ ჩემთვის, აი ეგ დავდგები საერთოდ ხმას არ ამოვიღებ, აი ესე ვიდგები ჩემთვის. აი ეგ არც გავინძრევი, არც არაფერი. ვა, ორნი ხართ, როქსეტი და რა მე, ხო? მაგარია, ხო? ეს ხმას არ ვიღებ საერთოდ. წავიდა, ტემპში, აჰა, ხმას არ ვიღებ. გაჩუქე. სტოპ. რა არის? ეხა აი თქვენ არ იცით როგორ დგახართ, კომპოზიციურად დგახართ არასწორად და ცუდად. გუგა, ცოტა გამოიწე აბა აქეთ. გამოიწე. ცოტა გამოდი კიდე. მოდი. მოდი აქეთ, თამამად ასე ესე წამოდი, მოდი. გუგა, მიდი ეხლა გადი და დაამთავრე დიდუბელი სოსო, მიდი. რა პატა, ხუმრობის დრო არის და ვიმუშაოთ და ვირეპეტიციოთ კაცო, რა პატა. მოდი. მე შენთვის გეუბნები რომ დაანებე სიმღერას თავი დამიჯერე გუგა. ვა, რატო? რატო და რომ მოვა თეკლას მამა და იმ მიკროფონს თავში რო ჩაგიკაკუნებს, იმიტომ გუგა. ისე თეკლა. ეფექტური დასასრულისთვის რა მაგარი იქნება გიტარა რო ავიღო და რო დავლეწო. რა უნდა დალეწო, მომეცი. ეს კი არ ყარია, რა უნდა დალეწო. დავლეწო. არ მათხოვებ გიტარას? არა. აა და თეკლას? თეკლას მოდი აქ, კაცო, მოდი აქ რა ხდება ეხლა? გეუბნები არ ვარგა თქვენი დადგმული კომპოზიციურად არ ვარგა. რა უნდა მოხდეს ეხლა გეუბნები. წარმოიდგინე ესეთი სურათი. სცენა, ბნელა. ხო. შუქი, განათება, სიბნელეა და ამ დროს შუა ფარდიდან გამოდის გოგო. გამოდის მაღალი, ლამაზი, გამხდარი გოგო, აი ესეთი ხვეული თმა აქვს, ცოტა ღია ფერის, ხო, და დადგება ესე ეს გოგო და დგას ეს შუქი ურტყავს, რაღაცა ეფექტებს დავადებთ მერე. ამ დროს მარცხენა, ხო, ყველას გონია რომ გოგო უნდა გამოვიდეს და მარტო უნდა იმღეროს, ხო? ამ დროს მარცხენა კულისიდან გამოდის ბიჭი, მივა ესე დაუდგება ამ გოგოს წინ, უყურებს ამ გოგოს, ეს გოგოც უყურებს. ეხლა რა გვინდა, სანამ სიმღერა დაიწყება, სკანდალი, როგორ უნდა მოხდეს სკანდალი? ადგება ეს გოგო და გაარტყავს ამ ბიჭს სახეში ხელს. ხო, აი ესე გაარტყავს და ეს ბიჭი გადავარდება და ესე ნელ-ნელა ერთი აქეთ, ერთი იქით თავს აქანავებს, ესე აქ რაღაც ქარი იქნება, წვიმა ეფექტებს დავადებ და ნელ-ნელა ბარბაცით გავა ეს ბიჭი და გადავარდება უკან კულისებში. ხო, ეხლა იმას რა მოუვა არ ვიცი და არც გვაინტერესებს. შემდეგ, ხო ყველას გონია რომ ეს გოგო მარტო დარჩა და მარტო უნდა იმღეროს. არა თეკლა, ამ დროს მარჯვენა კულისიდან გამოდის ბიჭი მარჯვენა პროფილით. უყურე რა დამთხვევი, შეხედე, მარჯვენა კულისიდან მარჯვენა პროფილით. მივა, მიუახლოვდება ამ გოგოს, აქ ისევ ქარი, ეფექტები, წვიმა რაღაცეები, დაუდგება წინ, უყურებენ ერთმანეთს თვალებში, უყურებენ, აჯადოებენ, დაიწყებენ სიმღერას, მღერიან და მთელი ცხოვრება ბედნიერები არიან. როგორია თეკლა? კარგი პაატა. არა, არ ვარ. მე არ მომწონს. შენ რა იცი ერთი რა ვარ და რა არ ვარ. კარგი ერთი რა გეხვეწები. მიდი შენ გიჩემნე, კარი გააღო. არ ვარ. თეკლა, არ არის ცუდი ვარიანტი, მართლა გემ. გუგა, აუ, მომილოცე, თანა შემწე ვარ. რა მოგილოცე, რა თანა შემწე, კაცო, რეპეტიციებს მთელი საქმეები ვარ. რა თანა შემწე და დემური ვიძიას ველაპარაკებ და სამსახური გიშოვე. ოღონდ აი თანაშემწეიანი სამსახური. კარგია, ნუცა, რა თანაშემწე კაცო, მოდი ვირეპეტიციო. ხო, გამაგრძელოთ ხო. მივალ ხო მე, თანაშემწე ვარ მაინც. ხო, აბა თუ თანაშემწე ხარ, აქ არ დამიდგები, უნდა მიხვიდი, აბა რა უნდა. მიდი. რანაირად ეხლა? ვერ მოვასწრებთ მერე, მიდი, წავიდა. ტემპი, აბა წავიდა. გაჩუქებ სასდალ. მადლობა. გაჩუქებ სასდალ ღამეს. მე ვაჩუქებ. მერე. მე მუდამ შენი. აბა რა. შენი ვიქნები. ძალიან კარგი. ოცნების ზღვასთან გელოდი. ეს ოცნების ზღვა არ მომწონს და რა ვქნა? კარგი ერთი, რას ლაპარაკობ ხო? რა არ მოგწონს რა, რომელი სიტყვა ვერ იცანი, ზღვა, ოცნება თუ ლოდები? რა არ მოგწონს ერთი მითხარი. რავი, არის ხალხი ვისაც მოწონს და რა ვიცი, იმათ დაგვაცადე თუ შეიძლება, კარგი? კარგი, გუგა, გეხვეწები, შენთან გავიდეთ და იქ ვირეპეტიციოთ. თეკლა, რა ის არ მომწონს რომ ოცნების ზღვაო თუ რაღაც, მე რა შურხმა არ მომიღია საერთოდ, პირიქით ჩემს მხარეზე ვიყავი. რა ხდება რა თეკლა? ამას კიდე ნუ რა არ მოწონს ახლა, რა უნდა ოცნების ზღვასთან ლოდინს? ხო და თუ რა უნდა და ელოდე, მე წავალ. ავედი გაიგა. მაინც ისი რა ქენი წარმოიდგინე რომ ოცნების ზღვა არის ეგ და ოცნების ზღვასთან ელოდები, მაგრამ ფრთხილად იყავი ტალღამ არ გადაგიავროს ნუცა. ო ცოტა ნაპირზე ამოდი, ნაპირზე. კარგად რო ეგო აბა ნუცა. მადლობელი ვარ მე იმ ლამაზი ღამის, ერთმანეთს ჩვენ რომ ვაჩუქეთ. მადლობელი ვარ მე იმ გაზაფხულის, თვალებმა რომ გვაჩუქეს. გაჩუქებ ცას და ლამაზ ღამეს, მე მუდამ შენი ვიქნები, შენი ვიქნები. სოსო სახლთან დაგელოდები, მალე დიდ უბეში ყველა ერთად ვიქნები. საკმარისია, მადლობა. გუგა, რა ქენი გააფუჭე ყველაფერი რა. არა, სხვათა შორის ყველაფერი კარგად იყო. მართლა? კი, რა თქმა უნდა. და ბატონო დავით და დათო, რა ვიცი, კიდე ვიმღერებთ? ვიმღერებ. გუგა, თუ შეიძლება ერთ წუთით გარეთ დამელოდეთ რა. აი, ხედავ? ხელოვანია და დააფასა იმპროვიზაცია. თეკლა, რა მინდა გითხრა, შენი სიმღერა მოგვეწონა და ჩათვალე რომ მეორე ტურში უკვე გადასული ხარ და ხვალ დაგირეკავთ. აი, რაც შეეხება გუგას კი, ხვალ გუგას ვერ დაურეკავთ. აი, მე ძალიან დიდი მადლობა ბატონო დათო და დავით, დათო, რა ვიცი. და მარტო ვიმღერებ? არა, იცი რა არის, მინდა გითხრა, რომ თქვენს წინ იყო ერთი მშვენიერი წყვილი და ამ წყვილში მოგვეწონა ბიჭი. აჰა. აქედან გამომდინარე, რადგანაც ჩვენ გვინდა დუეტი იყოს, მინდა რომ ასე ვთქვათ, აი იმ ბიჭთან ერთად იმღერო დუეტში. აჰა, კარგი. შემოიყვანეთ ერთი ის ბიჭი. ბატონო დავით დათო გომარ, არ ვიცი, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის ბიჭი იქნება პროფესიონალი და კარგად შევეწყობით ერთმანეთს. კი, პროფესიონალია და აი ის ბიჭი. პაატა. როგორ ახარ თეკლა? კარგად, უკაცრავად, ამასთან ერთად უნდა ვიმღერო? რა არის, პრობლემა არა? არა, რა პრობლემაა ბატონო დათო, არანაირი პრობლემა არ არის. თეკლა, თუ ესე ჭიზდება ქართულ შოუ ბიზნესს, მე და შენ ერთად უნდა ვიმღეროთ. აი, როგორც დუეტში ვიმღეროთ, როგორც ერთ დროს მღეროდა, რა ქვია, ალბანო და რომინა პაუერი. ხო გახსოვს ფელიჩიტა? ნა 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 ნა. ხო, ნუ რაღაცა. მოკლედ, როგორც გადაწყდა, თქვენ იქნებით დუეტში, ეხლა თავისუფლები ხართ და ჩვენ დაგირეკავთ და ხვალ მეორე ტურისთვის მოემზადეთ. დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა ბატონო დათო. თეკლა, მე მოვალ, ხო? ხო, კარგი. მიდი შენ და მოვალ. ბატონო დათო, უღრმესი მადლობა, არც კი ვიცი, მადლობა როგორ გადაგიხადოთ, აი რა ვიცი. არა, როგორ გაგადრევ, ჩემო პაატა, შენ ახარ ჩემთვის უსაყვარლესი სვეტა დეიდას კლასელის შვილიშვილი. და უარს როგორ გეტყოდე რა მაგაზე არა. დიდი მადლობა ბატონო დათო, უღრმესი მადლობა, ძალიან. არავით არის ბატონო, შეგიძლია უბრალოდ მომმართო. კი ბატონო, აბა კარგად იყავი დათკა, კარგად იყავი. წავედი. კარგად და დროებით შემოგვილი. ხო. ისა რა უნდა მეთქვა, ის როგორ არის, ისა რა ქვია, მამა აფრიკა, აი რა რა სონდერა, კარგად კარგად იყავი. არა, ე მაგრად გაარტყი, მაგრამ მაგარი იყო, ხო, კარგი. აბა, ხვალამდე, კარგად. ქეთი ერთი გუგას დაუძახე შემოვიდეს და ველაპარაკოთ. თეკლა წავიდა? ხო, გაუში გუგა, მინდა გითხრა, რომ თეკლას ნამღერი არ მოგვეწონა. აი შენი ნამღერით კი აღფრთოვანებული ვარ და საერთოდ ბოლო ნაწილით აი ეს იმპროვიზაცია საერთოდ გამაგიჟა მინდა გითხრა. თუ გინდა თქვენ სიმღერებსაც შევუცვლი ბოლოებს. არა, ბოლოების შეცვლა არ არის საჭირო. ეხლა რა მინდა გითხრა, რომ შენ იმღერებ აუცილებლად დუეტში, მაგრამ აი წინა გამომსვლელები იყვნენ ჩვენთან დუეტი იყო, იქიდან გოგო ავარჩიეთ და ის გოგო იმღერებს შენთან ერთად. შემოიყვანეთ ერთი ის გოგო. მუსა? ხო, ისა ესე გადაწყვიტა ბატონმა დათომ და ეხლა უარს ხო არ ეტყვი, უხერხულია. კი ბატონო. კარგით, მოკლედ შევთანხმდით, წადით ეხლა ირეპეტიციეთ, მოემზადეთ და ხვალ გელოდებით მეორე ტურზე. კარგით. კარგით. ოი, ისე თუ გაინტერესებთ ვინ არის ჩემი საყვარელი ქართული მომღერალი, გეტყვით. არა, დიდი მადლობა, არ არის საჭირო, გასაგებია. ნახვამდის. ესე იგი როგორ? ოი, გუგა, მიდი შენ და მოვალ, ხო? კარგით, ნახვამდის, ნახვამდის. კარგად იყავი, კარგად გუგა. აუ, ბატონო დათო, აი ძალიან დიდი მადლობა. არა გწვენია როგორ გეკადრება. მე და შენი ბიძია დემური ერთად ვიზრდებოდით ერთ უბანში და ჩემი ბავშვობის მეგობარია და დემური რამე რომ მთხოვოს რა უარს ნამდვილად ვერ ვეტყვი. კარგად იყავი, კარგად იყავი. გუგა! ქეთი, როგორც იქნა მაჭანკლობას მოვრჩით და ეხლა დროა გადავიდეთ ალბათ უკვე სერიოზულ კონკურსზე. ხუთი დაიწყო. მოვა ვინმე? მოვა მას, ვიღაცა მაინც მოვა, ასე არ გამწირავენ. ნიკა, არ მომატყუო. სახლში ხომ უთხარი რომ უნდა მოსულიყვნენ. სახლში კი არა, სამეზობლოში ციციან მას. უკაცრავად. აი ბიძა შემოვიდა მას. შეიძლება ხო? გამარჯობა, მე ნიკას ბიძა ვარ, ლაშა. თქვენ ალბათ ბატონი დირექტორი ხო? დიახ, დირექტორი. კი, როგორც კი შემოვედი, მაშინვე მივხვდი რომ ბატონი დირექტორი იქნებოდით, ბატონო დირექტორო. ხო, დიახ. დაბრძანე. აქ კი, დაბრძანე. კი ბატონო. კარგით. იცით რატომაც დაგიბარეთ? ბოლო დროს ნიკას საქციელებმა სერიოზულად დამაფიქრეს. დიახ. მისი სკოლიდან გაშვების შესახებ. დიახ, ხო, კი. აცდენს, ხშირად იგვიანებს. კი. თამაშობს გაკვეთილებზე. გაგვიყვება? არა. მოყებია მეწვა. სირცხვილისგან, ალბათ. არა, უფრო დეიტერიუმის ჰიდროკარბონატისგან. იცით ბატონო ლაშა. დიახ. ჩემ რჩევას თუ დავიჯერებთ, ჯობია სხვა სკოლა მოძებნოთ. ბატონო დირექტორო, მოდით ასეც, ნუ ვიჩქარებთ. კიდევ ერთი შანსი მივცეთ, იქნებ ნიკას. თან ნიკა არაფერ შუაში არ არის, ყველაფერში მე ვარ დამნაშავე. ნახეთ რა საყვარელი ბიძია მყავს მას. რაში ხარ დამნაშავე? ყველაფერში. აი ზუსტად რაც წეღან ჩამოთვალეთ თქვენ, მეც ეგრე ვიქცეოდი ბავშვობაში სკოლაში. ეტყობა გენებში გვაქვს ეხა რა ნიკას ბრალია ხო? აი რა ნიკას ბრალია. თან ეხლა ხო ხვდებით თქვენც ალბათ ხო ეხლა პატარა იყავით სკოლაში ალბათ ცელქობდით, თქვენ მშობლებსაც იბარებდნენ სკოლაში. ცელქობდი და არც დირექტორთან იბარებდნენ ჩემ მშობელს. ბავშვი ხო მაინც იყავით? გამარჯობა. ვინ გნებავთ? მე ვარ ნიკას დედის, ნუ მოკლედ ნიკასთან ვარ. გამარჯობა. თქვენც? დიახ, მეც და მინდა გითხრათ, რომ ძალიან უსამართლოდ იქცევით. დიახ. თქვენ ვინ მე ვიბრძანდები კი არა, ვერ გავიგე, რატო ექცევით ესე ბავშვის? რას ეცით ბავშვის, ჰა? ძალიან კარგი ბავშვია, არა ბავშვი? ჰა? ხო. თქვენ ვინ ბრძანდებით? აი ხო ხედავ, ვერ გვიცანით. ვერ გვიცანით, მაგრამ არა უშავს ორ კვირაში ყველა გაიგებთ ჩემი და თეკლას დუეტის შესახებ. დიახ? დიახ, დუეტი ვართ ჩვენ. დიახ, დუეტი რანდევუ. რა რანდევუ? არ მომწონს ეს სახელი და არ დავარქმევ დუეტს რანდევუს. მომისმინე ხა შოუ ბიზნესის საქმეები სახლში გავარჩიოთ. აა, უკაცრავად. გავუშვეს უკვე? არა, ჯერ. გაბრძანდით, გაბრძანდით. მადლობა. ესეც ნიკასთან არის. შენ არ ინერვიულო ნიკა, იმდენი ვართ იქით მოხსნით დირექტორს. იმედი უნდა მიქონიოთ ნიკა, რომ პირობას არ დაარღვევ და კარგად მოიქცევი. არ შეარცხვენ ბიძიას და ახლობლებს. დიახ, მას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. ჩვენი დუეტის სახელითაც უღრმეს მადლობას მოგახსენებთ. დიახ. ისა, თქვენ რა უნდა გითხრათ, ავტოგრაფი ხომ არ გნებავთ? ჰა? წამოდით რა. კარგი, მერე რიგში მოუწევს მდგომა და იმიტომ ვეუბნებით თორე. ნახვამდის. ნახვამდის. კარგად იყავით. კარგად, კარგად. ესე მესამე მერხზე მანჩესტერ იუნაიტედი არასწორად არის ამოკაწრული და თქვენს ადგილზე ინგლისურის მასწავლებელს ყურადღებას მივაქცევდი. მართალი ბრძანდებით. კარგად ბრძანდებოდეთ. არავინ არ. ჰა? 7-ზე თქვენს და ადრე მოვედი ალბათ. და ველოდებია. ვიცი რა ვიმღეროთ უკვე, ვეღარ ვფიქრობ. ოჰო, თეკლა ის რო ვიმღეროთ რა ქვია იმას უშენოთ მზე არ მზეობს, უშენ. ხო რა იყო უშენოთ თეკლა მზე არ მზეობს მართლად, იმიტომ გეუბნები რატომ კარგი, პაატა, ძალიან მეძინება და ხვალ შემოდი და ხვალ ავარჩიოთ სიმღერა. თუ გეძინება, მაშინ ის ვიმღეროთ. პატარა გოგომ სიზმარში, პატარა ბიჭი ნახა. კარგი, პატარა. არა, არც ეგ, აბა რა ვიცი თეკლა რა მაშინ. რა შვებით აბა, არ შეციმღერა. ლაშა, აღარ გეწვის ლოყები? არა. ფიზიკოსმა რაღაც სხვა ხსნარი მომცა და ეხლა საერთოდ ვეღარ ვგრძნობ ლოყებს. ნიკა, აბა ერთი შენ რო იცი ხოლმე? მე რა გჭირს შენ, ჰა? მოიცადე, ახლა ხო დაგტოვეს იმ სკოლაში და მე კი დამტოვეს, მაგრამ ის გადაყავთ მშობლებს. გვანცა გადაყავთ? ვა. ალო? გისმენთ? დიახ, ახლავე. ნიკა, მოდი. უკაცრავად კიდევ რამე დააშავა? ერთი წუთით ახლავე დავუძახებ. ვინ არის? სკოლის დარაჯირე გავს. გისმენთ? რას? დიახ, კარგით, მადლობა. ნახვამდის. რა ხდება? რა არის ბავშვი? ბაბუა შენს სკოლაში ძინავს, მოდით და წაიყვანეთო. რა არის ბავშვი, რა იყო ეხლა? ეტყობა შეეშალათ ხო? რა ბაბუა შენს, რა პაპუა შენს. აიმე. ვაიმე. უიმე. ბაბუ, კოტე ბაბუ, მოდივარ.